საყვარელოს სულებო, სიყვარულით მოგესალმებით და მონატრებულად გიხუტებთ გულში ყოველ თქვენ თაგანს, ვიც ნოთ ფიზიკურ სხეულებში ერთმანეთს თუ არა, არ აქვს მნიშვნელობა. რადგან ჩვენ ვიცნობთ ერთმანეთს, ჩვენი გულების ერთიან ველში, სადაც ვართ ყველანი სხივები ერთიანი სიყვარულის მზის. Minde gagaxsenot rom sizosqlis elixiris arxse aris atheolobit video თქვენ და მის სიყვარული შექმნილი და დაბადებული, როგორც ჩემი გულის სიმღერა თქვენი გულებისადმი. იმის თქვა მსურს, საყვარელო სულებო, რომ არც ერთი ამ ვიდეოებიდან არაა ისეთი, რითაც თითქოს ვინმეს რამეს ვასწავლიდე, თითქოს რაიმეს სწავლებას და მიმდინარეობას ქადაგებდე. არავის ვასწავლი არაფერს, საყვარელო სულებო, აქ არანაირ სწავლებას არ შეიძლება ჰქონდეს ადგილი ჩვენ სულიერ ველში და ცნობიერებაში, სადაც ვართ აბსოლუტურად თავისუფლები ჩვენ წმინდა ბუნებაში, რომელიც ვლინდება აქ, როგორც უპირობო სიყვარული. და თუ ამ სიყვარულის სიმღერების მოსმენისას გულისხმობ ვიდეო მედიტაციებს და პრაქტიკებს, შენი გული გათბა და ამღერდა ისიც საოცარი ჰანგებით, ეს მშვენიერია და ულამაზესია. და თუ კი არა, მას ჯერ კიდევ წინ გაქვს ეს სასწაული აღმოჩენა, რომელსაც გიხსნის შენი საკუთარი სული, შენი ზეცნობიერი, შენი უმაღლესი მე, რას გინდა უწოდე მას. ინტუიციურად შენ იცი, რაც არის ეს შინაგანი, უმაღლესი და უწმინდესი. ის გაჩვენებს შენ საკუთარ ჭეშმარიტ ბუნებას და გისურვებ, მალე აღმოგეჩინოს ეს უმაღლესი უნარი შენში. მალე განთავისუფლებული ყავი უპირობო პატიებით და მალე გაგეშალოს თავისუფლების ფრთების სამყაროში, რომელიც გეკუთვნის შენ. შენთვის არის შექმნილი მთელი ეს სილამაზე, რაც არსებობს დედამიწაზე. შენ ხარ მისი ცოცხალი შემოქმედი ნაწილი. შენით არსებობს სამყარო, შენი აზრებით, გრძნობებით, ენერგიებით, ცნობიერების ნაკადით. სწორედ შენი, თუნდაც ერთი მცირე გაცნობიერებული ნებელობა, მთლიანად ცვლის გარემო რეალობას. შენ შემოქმედი სული ხარ და არ იცი ჯერ, არ გახსოვს, ახლა უნდა გახსნა და აღმოაჩინო. მე უფრო მეტი მაქვს გასაზიარებელი, მაგრამ ეს მათთვის, ვინც ეზიარა უპირობო სიყვარულის ნექტარს, ვინც გადმოიარა პატიებისა და განთავისუფლების ხიდი და შეხვდა თავის საკუთარ ჭეშმარით თავის უფალ ბუნებას. აქ სხვა სიმღერას მღერით, აქ სიყვარულის წყაროა თავად. ეს არის თავისუფლება ერთიან ცნობიერებაში. თქვენ არ უნდა უსმინოთ გონებით არაფერს აქ მოცამულს, არამედ მხოლოდ და მხოლოდ შეიგრძნოთ გულით ყველაფერი სიტყვებსა და ფრაზებს მიღმა. ჩემ საუბარში არაფერია გონებისათვის. აქ ვერაფერს ისწავლი, ვერაფერს დაიმახსოვრებ, ვერაფერს იანგარიშებ იმის თაობაზე, თუ რაა სიყვარული, როგორ უნდა მოიქცე ან არ მოიქცე კონკრეტულ სიტუაციაში. აქ ვერ მიიღებ ზუსტ ინსტრუქციებს, მაგრამ აქ შენ შეგიძლია დროებით გათიშო გონების მეუფება შენ სულსა და გულზე და შეხვიდე შენს ბუნებრივ წმინდა ჭეშმარიტ სულის საუფლოში, განიბანო სიცოცხლის ელექსირის ყოვლის გამკურნავ ჩანჩქერში, განიწმინდო მთლიანად და დაუბრუნდე შენს ლამაზ ცხოვრება თავგადასავალს, განახლებული, ტრანსფორმირებული, ახლიდან დაბადებული და შენი საკუთარი სიწმინდით აფსილი, რომელსაც ადამიანები ეძახით სიყვარულს. ამის მერე შენი ცხოვრება აღარასოდეს იქნება ისეთი, როგორიც იყო მანამდე, რადგანაც შენ გახდი სხვა. შენ შემოიძარცვე ბავშვობიდან შენთვის ხელოვნურად მორგებული როლები, როგორც ტანსაცმელები, სხვადასხვა პიროვნებები. ამ პიროვნებებად ყოფნა შენ გიწევდა გამუდმებით ყველგან, იმისათვის რომ თავი გადაგერჩინა, გიარსება და ყოფილიყავი საზოგადოების სრულუფლებიანი წევრი.
ჩვენ გიწევდა დაგეფარა ჩენი უსასრულოში და სამყარო არ იყო არავინ ვინც გაგიგებდა დაინახავდა და იგრძნობდა ჩვენ შიგნით სივრცეს უსასრულოს ულამაზეს უნათლეს და საოცნებოს ახლა დადგა დრო გამოავლინო ეს შენი შიდა სამყარო თავისუფლად სამყარო გიხმობს და გელის სულ მოუთქმელად მხოლოდ შენს შიდა სამყაროს შენ სულიერ სამყაროს მის თავისუფალ გამოვლინებას შეუძლია გადაარჩინოს მართლაც კაცობრიობა და გაიყვანოს ახალი ევოლუციის ეტაპზე ახალ კვანტურ დონეზე ახალ ცნობიერებაში და ახალ არსებობაში შენ უკვე საკმარისად იყავი სამსახურში მომუშავე ოჯახში დედა მამა დაძმა შვილი პროფესიით მასწავლებელი ან ფსიქოლოგი ან პროგრამისტი და ასე შემდეგ ახლა დადგა დრო შენი თავისუფლების იმის რომ იყო ის რაც ხარ სინამდვილეში ამ პიროვნული როლების მიღმა რომელთა მეშვეობით შენ უბრალოდ ავლენ შენ შინაგან ენერგიებს შენ რა თქმა უნდა კვლავ იქნები დედა მამა შვილი კვლავ შეასრულებს სიყვარულით შენს საქმიანობას კვლავ იბრძოლებს სამართლიანობისათვის სიკეთის დამკვიდრებისათვის კვლავ იზრუნებ საკუთარ ზრდა განვითარებაზე მაგრამ ამიერიდან შენ გააცნობიერებ იმ არსობრივ ცენტრს შენს ცნობიერებაში შენს ნამდვილ ერთიან მეს საიდანაც მოედინება ეს ყველაფერი არსებული და სადაც შენ ხარ სრულყოფილი ნამდვილი წმინდა და დაუყოფელი კვლავ გთხოვ არ უსმინო გონებით ვერ მოარგებ ახალ ცნობიერებას ლოგიკას შენ უნდა იგრძნო ამ სიტყვებს მიღმა შენს შიგნით რაღაც რაც არ აღიწერება სიტყვებით არ გადმოიცემა და მაინც შენ იცი რომ არის და არის ყველაზე ძვირფასი ყველაზე ნეტარების მომნიჭებელი რაც კი აქამდე გიგრძნია არ ხარ მარტო საყვარელო ჯერ იმიტომ რომ ხარ ერთიანი თლიანი და ყოვლის მომცველი სრულყოფილი საწყისში განუყოფელი შენ საწყის ცნობიერებაში ასევე არ ხარ მარტო შენს ადამიანურ ბუნებაში რადგანაც აი მე ვარ აქ კიდევ მრავალნი ვინც გულს უხსნის თავის შინაგან სამყაროს და ბუნებას მიხარია თუ კი უკვე გრძნობ მათთან ურთიერთობას ხედავ და ურთიერთობ მათთან ფიზიკურად და თუ ეს ჯერ ასე არაა შენ ცხოვრებაში გაიღიმე საყვარელო შენ გელის ულამაზესი სულის ადამიანებთან მეგობრობა შეიგრძენი მათთან ურთიერთობა ჯერ გულიდან გულში შიდა სულიერ დონეზე შეიგრძენი ისინი როგორც შენი სინათლის დაძმები იურთიერთ მათთან სიყვარულის ზენით აქ არაა საჭირო რაიმე კონკრეტული სიტყვები არამედ მხოლოდ შენი გულის სისუფთავე ენერგია მიმართული გულიდან გულში და მოვა დრო შენ ცხოვრებაშიც ისევე როგორც ერთხელ მოვიდა ჩემ ცხოვრებაში როცა ვიყავი სულიად მარტო ამ სინათლის გზაზე როცა ახალი სამყარო ვიხილე შიდა მზერით არა ადგილი არა სურათი არამედ რაღაც სხვა გრძნობებისა და აზრების მიღმა ვიყავი მარტო მაგრამ მოვიდა დრო როცა თანდათან აენთნენ ჩემს ირგვლივ სიყვარულის ვარსკვლავები გამრავლდნენ სიყვარულის სულები და გავხდით ფიზიკურად ხილულნი ერთმანეთისთვის უდიდესი მადლიერება ჩემს მეგობრებს არსებობისათვის გულების გაერთიანებისათვის და ჩვენი ერთობით ახალი სამყაროს რეალობაში გამოვლინებისათვის შენს ჩვენს შორის ხარ საყვარელო და თუ კი გიჭირს ახლა თუ კი გრძნობ რომ გაქვს რაღაც რწმენა რომლის დაცვას გიხდება ახლა მარტოს გარწმუნებ არ ხარ მარტო შენთან არიან უამრავი სინათლის ნათელი არსები
ვინც იცავს შენ სულიერ არსებობას, შენი სულიერი განვითარების გზას, იყავი სრული ნდობით და სიმშვიდით. Ეს და მხოლოდ ეს გევალება შენ, რომ შეინარჩუნო ბალანსი, შინაგანი, სიმშვიდე, ჰარმონია, მიმღებლობა, რასაც არ უნდა ხედავდე გარეთ. Არა აყვე, თუნდაც სამართლიან ნახშფოთებას და არ გამოხვიდე შენი არსობრივი გაცნობიერების ცენტრიდან, რადგანაც შენი ბრძოლა სხვა დონეზე მიმდინარეობს და შენს გამარჯვებაზეა დამოკიდებული, რა მოხდება გარეთ სამყაროში. არ დაემორჩილო შის, სხვადასხვანაირი სახით რომ წარმოგიდგება ახლა. ეს არის უპირველესად ჯანმრთელობის ან სიცოცხლის დაკარგვის შიში, ახლობლის დაკარგვის შიში, მარტო დარჩენის შიში, განკითხვის შიში, დამცირებისა და გარიყულობის შიში. ეს ყველაფერი უცხოა შენი სულისათვის. შენი ბუნება არის მარადიული სიცოცხლე, სიმშვიდე, ანუ სი მე შვიდე. შენი სხეული კი კოდირებულია სრული თვითგამკურნების უნარით. საყვარელო სულო, არსებობს სხვადასხვა მეთოდი შიშისა და ნეგატიური მდგომარეობების გარდაქმნის და მათგან ყველაზე ადვილი, ყველაზე ხელმისაწვდომი ყველასთვის, ყველაზე მარტივი და გასაგები ყველასთვის, ყველაზე ეფექტური არის საკრალური წმინდა კოდურის სიტყვის, სიყვარულის გაცნობიერებული გამოყენება. ნებისმიერ ნეგატიურ მდგომარეობაში, ხარ აღშფოთებული აგრესიაში, შიში, სიმარტოვეში, დამცირებაში, დათრგუნული და ძალაგამოცლილი, უიმედო და იმედგაცრუებული, როცა არავინ და არაფერი გინათებს ცხოვრებას, და ეს სიტყვები იყოს შენი გადამრჩენელი, შენი ღუზა სიცოცხლის ლამაზ ოკეანეში. Მე ვარ სიყვარული, მე ვარ სიყვარული, მე ვარ სიყვარული. Და თუ კი გრძნობ, რომ ამის თავიც არ გაქვს საყვარელო, უბრალოდ გახსოვდეს, რომ მუდამ არიან ადამიანები, იცნობ თუ არ იცნობ, ვინც გრძნობს შენს შინაგან ტკივილს, რა გზასაც გადიხარ, სივრცისა და დროის მიღმა, და გიგზავნიან შენ ყოველდღიურად სიყვარულს განსაკურნებლად და გასაძლიერებლად. მინდა დაუბრუნდეთ ამ ვიდეოს სათაურს და მინდა ორიოდე სიტყვა თქვა კლავს სიყვარულზე, იმ სიყვარულზე, რომელზეც გამუდმებით გესმით სიცოცხლის ელექსირის არხზე, ასევე პატიებაზე, რომლის გამანთავისუფლებელი მოქმედება ბევრმა თქვენგანმა გააცნობიერა და დაიწყო ცხოვრებაში გატარება. სიყვარულის ერთიან ცნობიერებაში ჩვენ ვხედავთ და ვგრძნობთ, რომ ის სხვა, ვინც ჩვენი აშკარა მოწინააღმდეგეა, სინამდვილეში არის ჩვენი ერთიანი უსასრულო მეს სხვა პოლუსი. სხვანაირად ფიქრობს, სხვანაირად გრძნობს, სხვანაირად მოქმედებს, მაგრამ ისევ და ისევ საყვარელო სულო, ყველანი არიან ერთიანის ნაწილები და სხვადასხვა გამოვლინებები. ამ ერთიან ცნობიერებას ჩვენ ადამიანები ვეძახით სიყვარულს და ხანდახან გონია ის მხოლოდ გრძნობა მიმართული ერთიდან მეორისადმი. სინამდვილეში სიყვარული არის ერთიანი ცნობიერება, სადაც შენ ხარ ერთი ყველასთან და ყველაფერთან, და შენი მოქმედებები, თუ კი ქსურს სიყვარულში და სიყვარულით მოქმედება, უნდა იყოს შესრულებული ამ მდგომარეობიდან. აი მაგალითად, მოვიდა ჩემთან ვირუსი. მე ის მივიღე უდიდესი სიყვარულით. ის ხომ ენერგიაა, სამყაროს ნაწილი, გარკვეული კოდური გენური ინფორმაცია. ისევე როგორც მე თავად ვარ გარკვეული გენების, კოდების ერთობლიობა. მხოლოდ შიშის და მიუღებლობის ველში შეიძლება რაიმე გადაიქცეს შენს დამაზიანებლად. სინამდვილეში არაფერ შეუძლია ჩემი დაზიანება ჩემს ღვთიურ ცნობიერებაში, უპირობო სიყვარულის ველში. სიყვარულის ველი არის
რეალურად არსებული ფიზიკური მოვლენა. ეს სხივდება ჩვენი გულებიდან და სიყვარულით გასხივოსნებული გონებიდან, რომელშიც ყველანაირი ენერგოინფორმაცია და წარმონაქმნი ახდენს მხოლოდ მხოლოდ ჰარმონიულ ზემოქმედებას. ყველანაირი ნეგატიური ზემოქმედება სიყვარულის ველში ნეიტრალდება და ხდება საოცრება. ასეთ ურთიერთობაში ორივე სისტემა გარდაიქმნება სასიკეთოდ. იბადება სრულიად ახალი და განსაკუთრებული. ჩემ შემთხვევაში ეს არის გაცნობიერების დონის ამაღლება, აზროვნების სიძლიერის გაზრდა, ენერგიის მომატება, წარსული ძველი არასასურველი მოვლენების წაშლა მეხსიერებიდან, სიხარულის მომატება, თითქოს ახალდაბადებული ბავშვი ვარ და ველი ახალ სასიხარულო მოვლენებს. აქვე მინდა გითხრა საყვარელო სულებო, რომ მთელი ეს ბოლო პერიოდი ვარ გამუდმებით მედიტაციებში, მაღალ ვიბრაციულ ენერგიებში. დღისით და ღამით მე ვასრულებ ჩემ სინათლის მსახურებას, ვავრცელებ სიყვარულის და სეციური ელექსირის ყოლის გამკურნავ ენერგიებს ყველასთვის, ნაცნობებისთვის თუ უცნობებისთვის, გარემოსათვის, მთელი ამ სიტუაციისათვის. და ჩემთან ერთად არიან ჩემი სინათლის მეგობრები, ჩემთან ერთად ასხივებენ დაუღლელად გულიდან სიყვარულს. მოგიწოდებ გულით ჩაერთო ამ საოცარ გამაბედნიერებელ პროცესში. აქ არანაირი ენერგიების ცოდნა არაა საჭირო, მხოლოდ შენი წმინდა გულის სიყვარული და ჰარმონია. ამისათვის შენ დღეში ერთხელ მაინც უთმობ დროს პრაქტიკას, მედიტაციას, რაც გსურს და არ ქვი, როდესაც შენ ავრცელებ არა ახალი ამბებით გამოწვეულ პანიკას, არამედ მშვიდად ჯდები და სიყვარულით ფიქრობ მთელ დედამიწაზე, მთელ კაცობრიობაზე, შენს ქვეყანაზე, შენს ხალხზე, შენს ახლობლებზე. ავრცელებ და ასხივებ რწმენით ახსილ სიყვარულს, სულიერ ძალაუფლებას. დასახმარებლად შენ შეგიძლია შეასრულო ნებისმიერი მედიტაცია ამ არხიდან, რომელიც ეძღვნება სიყვარულის გავრცელებას, ჯანმრთელობას. მე სიყვარულით განვათავსებ ლინკებს შესაბამისი მედიტაციების ამ ვიდეოს ქვემოთ კომენტარებში. და შეგიძლია სწორედ ამ მედიტაციებით გავრცელო შენი აქტიური ენერგია გარემოში. გიერთებთ ყველას გულს ამ სულიერ შრომაში და სინათლის სახურებაში. ასეთნაირად სიყვარულის ველი აბალანსებს სხვადასხვა პოლუსებს, სხვადასხვა ნაწილებს. შენ გადიხარ შენ სულიერ ველში, ზეცნობიერში, სადაც აქტიურდება შენი შინაგანი ნებელობა და მისი შესაძლებლობები, რომ მართო ენერგიები და მოვლენები. სინამდვილეში შენ ხარ სამყაროს შემოქმედი არსი და ამის აღმოსაჩენად შენ უნდა გახსნა შენი გულის ცენტრი, სიყვარულის ცნობიერება. სანამ არ გაივლი გულის სივრცეს, შენი ქვედა ცენტრების მატერიალური ენერგია ვერ ამაღლდება ზედა ცენტრებში, ზეცნობიერში. უნდა გაიხსნას გული, რომ მან, როგორც მაგნიტმა, მიიზიდოს დედამიწის დაბალ ვიბრაციული არსებობის მატერიალური ენერგიები, გაწმინდოს ყველა ნეგატივი, გარდაქმნას თავის სივრცეში და ამაღლოს სულის საუფლოში უკვე როგორც წმინდა სინათლე და წმინდა ენერგია. ასე საზრდო სული ღვთიური, სახელი რაც გინდათ უწოდეთ, თქვენი უმაღლესი მე, ზეცნობიერი, სულ ერთია. თავარია, რომ ინტუიციურად შეიგრძნოთ და გაიხსენოთ ეს სულიერი ალქიმიის პროცესი. სულის საუფლოში ვერავინ შევაგონებით, აზროვნებით, განშჯით, თუნდაც უმაღლეს მცნებებზე, იმის გარჩევით, ვინ უყვარდეს ან ვის აპატიოს და რატომ. აქ გონება ხდება გულის მსახური და გონება აზროვნება გადადის და რეალიზდება თავის საწყის ბუნებაში.
ასევე ნუელით ღმერთს, რომელიც მოვა და დაგიცავთ, ან და შეგისრულებ სურვილებს, იფიქრეთ ასე. ღმერთმა შემქმნა დამბადა თავის ხატად. ჩემში არის ყველა უნარი, ნიჭი, ყველა ცოდნა, სიბრძნე, ძალა და უფლება იმისათვის, რომ გამოვავლინო ჩემი ჭეშმარიტი ბუნება უშიშრად, რწმენით, საკუთარი თავის მიმართ. Და საკუთარ თავში მე ვგულისხმობ არა ვინმე განცალკევებულ მეს, პიროვნებას, არამედ ერთიანს, ერთს, შენში განსხეულებულს. Იყო ერთიან ცნობიერებაში, ეს ნიშნავს იყო სიყვარულში. Იყო გამთლიანებულ ცნობიერებაში, ეს ნიშნავს იყო თავის უფალი, ან უფლობდე ყველაფერზე შენ შიგნით, მაგალითად აზრებსა და გრძნობებზე. Და ასეთნაირად უფლობდე გარე რეალობაზე, რადგანაც არაფერია ცალკე გარეთ არსებული, არამედ მხოლოდ იმის გამოვლინება, რაც ხდება ადამიანების ერთიან ცნობიერებაში და გულში. სანამ არ ხარ სიყვარულში, გულის ერთიან ცენტრში, მანამ გასწავლის გონება, რა კარგი და რა ცუდი. Მანამ გზრდის საზოგადოებრივი აზრი, ავტორიტეტები, ახლობლების აზრი და მოქმედებ იმის მიხედვით, რაც გასწავლეს და ჩაგინერგეს გაუცნობიერებლად. Სულ გონია, რომ უნდა ესწრაფვოდეს რო ყოფილებას, თითქოს ხარ არასრული, არა თვითკმარი. Და როგორც კი მიიღებ შენს თავს სრულად, როგორც ერთიან სისრულეს, ყველა თავისი დადებითი და უარყოფითი გამოვლინებებით, მიღწევებით თუ მიუღწევლობით, კარგი საქციელებით თუ ცოდვებით და დანაშაულით, როგორც კი შეხედავ შენს თავს, როგორც სამყაროს სრულქმნილ არსებას, უპირობო სიყვარულით და უპირობო პატიებით, მაშინვე ჩაირთვება სულიერი ალქიმიის პროცესი და გარდაქმნის შენს ნეგატიურ მდგომარეობებს. განკურნავს შინაგანი სპეციალური პროცესებით, რომლებიც შენ გააქტიურე შენი მიმღებლობით საკუთარი თავის. Და იწყება შენი განთავისუფლების პროცესი. შენ თავისუფლდები და ახლიდან იბადები ახალი ცნობიერებისათვის, უმაღლესი სიყვარულისათვის, ახალი ცხოვრებისათვის. ამიერიდან ვერავინ დაგავალდებულებს გააკეთოს სწორი საქციელები, რადგანაც შენ სიყვარულის ცნობიერებაში აკეთებ იმაზე მეტს, ვიდრე შეგეძლო ვალდებულებაში. ვალდებულება მართავს ადამიანს, სიყვარული კი ამ თავისუფლებს. სიყვარულში და ნეტარებაში აგდებს. ავსებს იმდენად, რომ სხვებზე ზრუნვა უკვე არა ვალდებულება, არამედ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ხდება. უდიდესი ბედნიერების მომნიჭებელი. სიყვარულს არ აქვს წესები, დოგმები, ცნებები, ფორმულები, სისტემები, განსაზღვრებები და ვერავინ გეტყვი შენ, თუ კი გიყვარს, ასე უნდა მოიქცეო ან ასეო. ვერავინ დაგავალდებულებს, შენ მე თუ გიყვარვარ, მაშინ ჩემი სურვილები უნდა შეასრულო, რადგანაც ეს ისევ და ისევ არის გონების მანიპულირება, რომელიც ცდილობს ჩარჩოებში მოათავსოს ადამიანი რაღაც განსაზღვრულ სისტემაში ჩასვას მის უკეთ სამართავად. სიყვარული არის თავისუფლება. Და ასეთი თავისუფალი ადამიანის გარემოცვაში სხვა ადამიანიც, თუ კი გახსნის გულს, განთავისუფლდება ისიც. თუ კი გახსნის გულს გონების მიღმა, მისი წინააღმდეგობის მიუხედავად, შეიგრძნობს სრულყოფილებას, თვითკმარობას, და ის აღარასოდეს მიეჯაჭვება არავის და არაფერს, რადგანაც თავად შეიგრძნობს თავის თავში ყველაფერს, რასაც ელის სხვისგან ან გარემოსგან. ეხლა როგორია სიყვარულის ცნობიერების პრაქტიკული მხარე? როგორ მოქმედებთ, როცა ვართ უპირობო ღვთიურ სიყვარულში? განა ჩვენ გონების კარნახი გვჭირდება ჩვენი სიყვარულის მოქმედების შესასრულებლად? როცა ხარ სიყვარულში, ამ დროს გული და გონება ერთიანდება, მოქმედებს შინაგანი სულიერი სტიმულით,
შინაგანი სულიერი დინება მიგმართავს შენს აზრებშიც და გრძნობებშიც, გადაწყვეტილებებშიც და მოქმედებებშიც. ეს შინაგანი სტიმული, სულიერი სიყვარულის ნაკადი არაა გრძნობა, არამედ ცოცხალი ცნობიერება, ცოცხალი ცოდნა, ცოცხალი სიბრძნე. მთელი ეს ღვთიური დასაბამისეული სიბრძნე მოჰყვება შენ სპონტანურ მოქმედებებს შესრულებულს სიყვარულის ცნობიერებაში. ამის შემდეგ მე ვიტყვი ხოლმე ასე: სიყვარულის ცნობიერება, რადგანაც ნამდვილად სიყვარული არის გრძნობაზე მეტი. ეს არის აზრებსა და გრძნობებს მიღმა. გონება არიღებს ამას, ეწინააღმდეგება სპონტანურობას, დაბადებულს ყოველ მომენტში სიყვარულის ცნობიერებაში, ერთიანობის პირდაპირ ნაკადში, წინასწარი მომზადების გარეშე. ეშინი ასეთი მოქმედებების და მოგიწოდებს ყოველთვის საღიაზროვნებისაკენ, ანუ ძველი დასწავლილი წესების გათვალისწინებისკენ. უდამრო გიცავდა, როცა გასწავლეს თითქოს ცხოვრობდი ტრულად განწყობილ სამყაროში. გონება მოგიწოდებს მუდამ განსჯისაკენ, რომ რამე ზედმეტი არ მოგივიდეს, მაგალითად პატიება, რომ თითქოს მერე უფრო დაგამცირებენ. ეს პროცესი, თუ როგორ უნდა განხორციელდეს უპირობო პატიება, და რა მდგომარეობაში, აღწერილია მართლაც ვიდეოებში, პატიებისადმი მიცმულ ვიდეოებში, როდესაც ჩვენ გავდიოდით პატიების მარათონს, სიყვარულის მარათონის შემდეგ. ნამდვილი პატიება იბადება თავისი ბუნებრივად, როგორც უპირობო სიყვარულის შედეგი საკუთარი თავისადმი და სხვა ადამიანებისადმი. პატიება ვლინდება სიყვარული თავსებული გულიდან, როგორც სიყვარულის მოქმედების ბუნებრივი შედეგიდან ნაყოფი. ასეთი პატიება სრულად ანთავისუფლებს ადამიანს თავისი სულიერი ამაღლების გზაზე. რა თქმა უნდა, ეს არაა ერთჯერადი პროცესი, და სანამ სხეულში ვართ დედამიწაზე, მუდამ უნდა განხორციელდეს გაცნობიერებულად. მაგრამ როგორც კი ადამიანი ამ პროცესის ნექტარს იგემებს, ის მხოლოდ სიხარულს იღებს თავისი შინაგანი სულიერი შრომისგან. ამ დროს გონებისმიერი წინაღობა მხოლოდ მცირეხნიან შეყოვნებას იწვევს. და ის, რაც შენ შიგნით ახლა იბადება, სულიერი გამოღვიძების ამ უმნიშვნელოვანეს გადამწყვეტ დროში, არის ისეთი ძლიერი ნაკადი, რომ როგორც ვულკანი, სინათლის ვულკანი, ისე წალეკავს მის გზაზე ყველაფერს ნეგატიურს, რაც არაა სიყვარული და რაც დაბადებულია დაყოფილ ცნობიერებაში, დაყოფილში ჩემსა და შენზე, ჩემსა და სხვაზე, ჩვენსა და სხვებზე, კეთილებსა და ბოროტებზე, ნათლებსა და ბნელებზე. ეს ყველაფერი არის გონებისა და აზროვნების მცნებები. სიყვარულისთვის კი მხოლოდ სიკეთე არსებობს. სიყვარულისთვის მხოლოდ სინათლე არსებობს. და ამ ერთიან ხედვაში სწორედ გარდაიქმნება და იკურნება ყველაფერი, რაც არაა სინათლე და სიკეთე. ყველაფერი ნათლდება, ყველაფერი კეთილშობილდება, ყველაფერი იწმინდება. ამიტომ საყვარელო სულო, არც ახლა გასწავლი რაიმეს და არც არასდროს მისწავლებია, არამედ ვამღერებ ჩემს თავისუფალ სულს, შენი გულის გასაგონად და გასაყარად, მის გასათბობად და განსაკურნებლად, გასაყვავილებლად. და თუ კი შენი გული ამ სიმღერას ეხმიანება, მაშინ გაიხარ და იბედნიერე სხვა საყვარელი სულების გასახარად და გასაყვავილებლად. შენი სიხარულით ჩემი სიხარული გაასმაგდება, შენი ბედნიერებით ჩემი ბედნიერება გაასმაგდება, ეტარება გაასმაგდება. სიყვარულით ვტოვებ შენს გულში კოდურ ფრაზას, საიდუმლო გასაღებს ზეცნობიერში შესასვლელად: მე ვარ
სიყვარული. Მე ვარ სიყვარული. Მე ვარ სიყვარული. Ანთე ცეცხლი კოსმიური შენში ამ კოდი გასაღებით. Და მისმა სიძლიერემა ანთოს უამრავი გული შენს გარშემო. Და დაიწყოს ჩვენმა გულებმა ფეთქვა უმაღლეს ჰარმონიაში. Მე ვარ სიყვარული. Მე ვარ სიყვარული. Მე ვარ სიყვარული. Გისურვებ სულიერ სიმშვიდეს, სულიერ სიბძნეს, სულიერ თავისუფლებას, სულიერ ძალაუფლებას. Და მუდმივად, მუდმივად უპირობო სიყვარულის ვიბრაციებში, სიცოცხლეს. Სიყვარულით გვლიდან გულში თქვენი მზემონა.